დავასუფთაოთ მსოფლიო ამ სახელწოდების გარემოსდაცვითი საერთაშორისო კამპანიის ფარგლებში 20 სექტემბერს თელავის მუნიციპალიტეტის თვითმმართველი თემის და ქალაქის მერიის თანამშრომლებმა შუამთის და ქალაქის მიმდებარე ტერიტორია დაასუფთავეს. აღნიშნული კამპანია საქართველოს მწვანეთა მოძრაობის დახმარებით და შვედეთის საერთაშორისო განვითარების სააგენტოს ფინანსური მხარდაჭერით 2011 წლიდან ხორციელდება. კონკურსი სუფთა რეგიონი 2014 წლის მარტიდან გამოცხადდა და მასში მონაწილეობას საქართველოს ყველა რეგიონის წარმომადგენლები იღებენ. 21 სექტემბერს კონკურსის გამარჯვებული, ანუ ყველაზე სუფთა რეგიონი გამოვლინდება. კამპანია დავასუფთაოთ მსოფლიო ყოველი წლის სექტემბერში ტარდება და მასში მონაწილეობას 135 ქვეყნის 40 მილიონამდე მოქალაქე იღებს. მაქსიმალურად ვფიქრობთ, რომ ეს იქნება ძალიან ფართომასშტაბიანი აქცია, საერთოდ მთელ საქართველოში. და რას მოგცემს ეს? ეს მოგცემს იმას, რომ შევამციერებ დაბინძურებულ, სტიქიურად დაბინძურებულ ტერიტორიებს, რომელიც დღეს არის საქართველოში. ამ კამპანიის პერიოდში, დავასუფთავოთ საქართველოს კამპანიის პერიოდში, ჩვენ აღწერეთ მთელ საქართველოში 1324 სტიქიური ნაგავსაყრელი. დღევანდელი აქცია დაასუფთავე მსოფლიო, დაასუფთავე საქართველოს უერთდება ქალაქ თელავის მერია. ჩვენ გადანაწილებული ყავს ქალაქის მერიის თანამშრომლები ქალაქის სხვადასხვა ტერიტორიაზე, ვასუფთავებთ ქალაქს. ეს ჩვენთვის ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საკითხია, თელავის ისუფთავე, და როგორც დაგვიდით, ასეთი ტიპის აქციებს ექნება პერმანენტული ხასიათი. კარგი იქნება, ცოტა ინტენსიობა თუ გაიზრდება, ესეთი აქციები ხშირად ჩატარდება და უბრალოდ ეს ინფორმაცია ხალხს უნდა მივაწოდოთ, რომ თვითონ ეს დანაგვიანება აღარ მოხდეს. ეს გასაგებია, რომ ჩვენ ავიღებთ ამას, დღეს დავასუფთავებთ, მაგრამ ხვალ თუ ისევ გამოყრიან, აი ამას უნდა მივხედოთ. ყველა თითოეულმა ჩვენთანგანმა. მთელი საქართველო გამოსავალია, გამოსულია გარეთ, რათა სუფთა გარემომ დაიკვიდროს თავისი ადგილი, ხალხში გაიღვიძოს პატრიოტული გრძნობა, რომ მოეფერონ და მოესწრონ თავის სამშობლოს.